მოგესალმებით, პატივცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმები ჩემ ტელემაყურებლებს. დღეს ხუთშაბათია და ვიწყებთ ჩემს ავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. Მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანა ნიკოლაიშვილი, ვიმუშავებ თქვენთვის პირდაპირ ღია ეთერში 50 წუთის მანძილზე. Დღეს უნდა დამესრულებინა მე სეზონი, ჩვენი გადაცემების ამ წლის სეზონი, მაგრამ მოხდა ისეთი რამ, სულ სხვა რამ ქონდა, დღეს ქონდა შემაჯამებელი გადაცემა დაგეგმილი, მაგრამ მოხდა აბსოლუტურად ჩემთვის და მთელი საუნივერსიტეტო და აკადემიური საზოგადოებისათვის უცნაური მოულოდნელი რამ. საუნივერსიტეტო საგანმანათლებლო სივრცეს ქართულმა უცნებამ არც მეტი არც ნაკლები დაუბრუნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დამანგრეველი და არ ვიცი მე როგორ გაუშვეს ეს გია ხუბუა, როგორ არ ვიცი, გიორგი ხუბუა დაუბრუნეს საუნივერსიტეტო სივრცეს. Სანამ ჩვენ უშუალოდ დავიწყებდეთ ამ თემებზე საუბარს, მე მინდა ჩემი გადაცემა, ასე ვთქვათ, ისევ გადაცემათა ციკლი გადავწყვიტე, რომ გავაგრძელო განათლების სფეროს პრობლემები და გადავწყვეტე, რომ აღარ დავასრულო დღეს, ვერ შევაჯამებ მე ჩვენ სეზონს და იქეთ ხუთშაბათს 1 აგვისტოს კიდევ გვექნება ამ სეზონზე ბოლო გადაცემა და იქ მოვახდენთ ყველაფრის შეჯამებას. მე მინდა დავიწყო ერთი ძალიან არასასიამოვნო განცხადებით. ეს არის ჯემალ მებონია გარდაცვალების შესახებ. მე მინდა ვაუწყო სრულიად საქართველოს სასკოლო, საუნივერსიტეტო და აკადემიურ წრებს და მთლიანად საქართველოს და საზოგადოებას და საქართველოს მოსახლეობას. ჯემალ მებონია იყო დიდებული ადამიანი, დიდებული მოქალაქე, პატრიოტი, ეროვნული მოღვაწე, ძლიერი და სტუდენტებისთვის საყვარელი პროფესორი, კარგი ორგანიზატორი, კარგი დეკანი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მოღვაწეობდა და ფიზიკის ფაკულტეტის დეკანი იყო და დაუსრულებლად შეიძლება ბატონ ჯემალზე საუბარი და აუცილებლად, როცა გავხსნით ახალ სეზონს, აუცილებლად გავაკეთებ მე ბატონ ჯემალ მებონიას გადაცემას, გახსენებას. ძალიან მძიმეა ჩემთვის, ვუსამძიმრებ მის ოჯახს, ვუსამძიმრებ საუნივერსიტეტო საზოგადოებას, ვუსამძიმრებ აკადემიურ წრებს და უცნაური რამ მოხდა. როდესაც გავიგე ეს, რომ გიორგი ხუბუა შემოიყვანეს საუნივერსიტეტო სივრცეში, პირველი ვისთანაც დავრეკე მე, ეს იყო ბატონი ჯემალ მებონია. მინდოდა მეკითხა, როცა დავიწყე ამ გადაცემის მომზადება და აღმოჩნდა, რომ ორი დღის დაკრძალული იყო ბატონი ჯემალი. ძალიან სამწუხაროა, რომ პირადად მე ვერ გავიგე, მაგრამ არაუშავს ბატონ ჯემალის სიტყვებს, მის ნაბრძოლს, მის ასე ვთქვათ მოქალაქეობრივ სწორ პოზიციას, ჩვენ დღესაც შევეხებით და გამოვიყენებთ მის ციტატას. ესე იგი, 23 ივლისს ამა წლის პრემიერ-მინისტრმა დანიშნა გიორგი ხუბუა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორად. რექტორად ამბობენ და აცხადებენ და წერენ, მაგრამ თუ ჩვენ კანონს, სპეციალური კანონი ამ უნივერსიტეტთან დაკავშირებით მიღებული, იქ მეშვიდე მუხლით განისაზღვრება აღმასრულებელი დირექტორი. ანუ რექტორი კი არ არის, აღმასრულებელ დირექტორად დანიშნა, ასე ვთქვათ, სამეცნიერო საბჭო წარუდგენს და 5 წლის ვადით აღმასრულებელ დირექტორს ნიშნავს პრემიერ-მინისტრი. შეხვედრისას ამავე დროს შეხვდა მინისტრი და ბატონი გიორგი ხუბუა პრემიერ-მინისტრს და შეხვედრისას საუბარი შეეხო ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში ახალი საგანმანათლებლო პროგრამების განვითარების, ასე ვთქვათ, პროცესებს. გიორგი ხუბუა 2006-2010 წლებში ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი იყო. მის
რა თქმა უნდა, ის გადააყენეს და მის გადადგომას წინ უძღოდა უნივერსიტეტის ბიბლიოთეკიდან რარიტეტული წიგნების დაკარგვასთან დაკავშირებული მოვლენები. ხუბუა კატეგორიულად უარყოფდა მისი რექტორობის დროს წიგნების დაკარგვას. გარდა ამისა, უნივერსიტეტის რამდენიმე თანამშრომელიც უჩიოდა ხელფასების არასამართლიან გადანაწილებაში, ასე ვთქვათ, ადანაშაულებდა. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბატონი ბიძინა ივანიშვილის საქველმოქმედო ფონდის ქართუს დაფუძნებულია. დღეისათვის უნივერსიტეტში არის 1200-ზე მეტი სტუდენტი და 2020 წლის შემოდგომაზე მიიღო მან პირველი შეფსება ამ უნივერსიტეტმა. Да, შემდეგ 23 ივლისის შემდეგ ასე განვითარდა მეორე დღეს ასე ვთქვათ მინისტრმა წარუდგინა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის აკადემიურ პერსონალს ახლა დანიშნული რექტორი გიორგი ხუბუა და მინისტრმა ბრძანა, რომ გიორგი ხუბუა დიდი შემართებითა და მდიდარი გამოცდილებით წარუძღვება უნივერსიტეტს, რათა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი გახდეს წამყვანი და ლიდერი საგანმანათლებლო დაწესებულება არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ რეგიონში, რისი საფუძველიც უნივერსიტეტს უკვე აქვს. მე ვციტირებდი ბატონ ამილახვარს, მინისტრს. მე მინდა მას, ასე ვთქვათ, შევედაო, ან დავსვა კრიტიკული კითხვა. მას აქვსო მდიდარი გამოცდილებაო. დიდარი გამოცდილებაში რა იგულისხმება? ის, რომ ბატონო მინისტრო, თბილისის, მე არ ვიცი თქვენ მაშინ სად ზანდებოდით, მაგრამ გადახედეთ უახლოეს პედაგოგიკის ისტორიას და საერთოდ საქართველოს უახლეს ისტორიას. ეს ყველგან არის აღნიშნული, ისეთი ბრძოლა გაუმართეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან ერთ დღეს ერთი ბრძანებით 1500-ზე მეტი პროფესორი გაათავისუფლეს, კარებები ჩაუკეტეს, პროფესურას არ უშვებდნენ, შემდეგ ჩაკეტეს აუდიტორიაში, როდესაც შევიდნენ, ტუალეტები დაუკეტეს, ეს ის ცნობილი ფაქტია, და წყლები გადაუკეტეს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი საერთოდ დაანგრია. ხუბუა იყო შემსრულებელი, ხუბუა არ ანგრევდა მარტო, რა თქმა უნდა, ეს იყო პოლიტიკა სახელმწიფო საგანმანათლებლო მაშინდელი ხელისუფლების და ეს შესანიშნავად განახორციელა ხუბუამ. და რომელმ დიდარ გამოცდილებაზე ამბობ, თუ შემდეგ გერმანიაში რო წაბრძანდა, აქ როდესაც გაათავისუფლეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორობიდან და იქ თვლით, რომ იყო აი აქ და იქ და ნუ რა, მუშაობდა სხვადასხვა რიგით თანამდებობაზე, ზოგან იურისტად, ზოგან რაღაცა, და ასახელებთ მერე შემდეგ ერთ-ერთ უნივერსიტეტს, რომ აი იყო პრეზიდენტი თუ რაღაცა, არავინ არაფერს არ ეკითხებოდა მაგას გერმანიაში უნივერსიტეტების მართველობას. აი სადაც მართა, როგორც მართა, დღესაც დანგრეულია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტები, დღესაც არ აღდგარა იქ სამართლიანობა და გამაოგნებელია გიორგი ხუბუა საუნივერსიტეტო სივრცეში დაბრუნება. მე ეხლა ჩავრთავ ქალბატონ აველინა დავითულიას, რომელიც არის ყოფილი ფიზიკის ფაკულტეტის პროფესორი, დოქტორი. ქალბატონო აველინა, გამარჯობა. რომელიც იბრძოდა მრავალი წელი ნაციონალების მიერ განხორციელებული დამანგრეველი რეფორმების წინააღმდეგ. დიახ, ქალბატონო აველინა, რა მაინტერესებს იცით, როგორ შეაფასებდით გიორგი ხუბუას აი რექტორად, ანუ აღმასრულებელ დირექტორად დანიშნვას ქუთაისის სახელმწიფო საერთაშორისო უნივერსიტეტში? ეს არის გამაოგნებელი ჩვენთვის საშინელი ფაქტი, მაგრამ ჩვენც არ გავჩერდებით. ესე იგი, ჩვენ ვიბრძობით
Oriatas, Oritlidan, Pactiurat, Intro, National Luli Mozrao, Baromovi, the Sataleshi, Pilda Pilsan is that I was Tbilisi Sakhantipo University, Esiko Kartolieris, Sulierit Azari, Romil Zalian did Gavlena Sakhlenda, Sazogadorba, the Amitom Unda, Pilveli, Eseki. I ძალიან ხელა ვაკაცრავად. შეტევა მიიღო უნივერსიტეტმა. Ხუბუა რა კონდატ საბაბად, რომ ისინი იბრძვიან ისელ პროფესორას კორუმპირებულს, რომ აუცილებლად პროგრესულ Professora on the decennium da Gantavisu Plebolikosa, I am Sababit, with some Evropuli Bolognese process with Chesabanitat, I Dangrias University, Chemi Meogre Academicos, Tengi Sanade, Oriatas Schwitzel, Gamoakna University Mokda, Aseti Sataurit Statia. Gasagibia, Mokuda, Rosa Facultet, Dangrias, Ambigus, Tanam Shromeli Ganta, Visupre, Gasa Shemdel, Magram, Chven Arshed Misretia, Berzola, Uam Rabi, Statia, Meeting Gebi, Margwali Magi Debi, Strasbourg, Shitki, Sami Sakmi, Oak Druli, the Mirichit. Хубуа горизонти дан гакра и Германияши рагата садгат сама танам сомлов да университетчи олегет да чвен сада шевастустет урадгеба ломая ста и машин гайроши мушаоб да ахар гибурилеб да да чвен тавар сакитха тавирчет университети сагординеба да განვითარება სტრატეგიული, მაგრამ აღმოჩნდა, რომ თუ ბოლომდე სამართლიანობა არ იზეინებს, საქმე არ გაკეთდება. Და ამიტომ ჩვენ ამ ფაქტს არ შეურიგდებით და ეხლავე დავიწყებთ ბრძოლას ამ. სხვადასწორი გერმანიაში რო წავიდა, ჩვენ შეგვეძლო გერმანიაში მიგვეწოდებია ინფორმაცია მაგის ვინაობაზე და არსზე. იენის უნივერსიტეტის რექტორი ბენდ ვირგერმი, ჩვენი ძალიან ახლო მეგობარი იყო, თბილისში ჩამოდიოდა ხშირად, მაგრამ გვეუხერხულა იქით თბილისის უნივერსიტეტის რექტორი. ასეთი უვიცი, ასეთი ნუ რა ვიცი, სიტყვებს ვერ ვპოულობ. და ბოლოს ხომ ვითომ ნაციონალებმა გაანთავისუფლეს კურდობაზე და მაგან მოაჩვენა ახალ თავისუფლებას, ვითომ არის ნაციონალური მოძრაობის სხვერპლი. და აი ამინით მოვიდა, სინამდვილეში ტყუილია, ის იყო პირველი მამოძრავებელი ძალა ლომაიასთან ერთად. Kalbatonu Avelina, ai tkveni meuglis, Tengiz Sanadzis gadatsemas ro vamzadebdi, vipove ertert gazetdan intervyushi da ai citireb. Ratom gadadga universitetis rektorobidan Gia Khubua, Khubuam აი სათაურია ეს იმ ინტერვიუს და თქვენი მეუღლის ბატონი თენგიზ სანაძის აკადემიკოსის ხუბუამ გასაკეთებელი უკვე გააკეთა და ახლა უნივერსიტეტის რექტორობისათვის სააკაშვილს სხვა მოუვიდა თვალში აკადემიკოსი თენგიზ სანაძე და კიდევ ქალბატონო აველინა ბატონი ჯემალ მებონიას სიტყვებით მინდა წავიკითხო გავაჟღერო აქ ამ ჩემ გადაცემაში.
გადადგომას არა უშავს. კაც დაჭერასაც კი უპირებენ. მართლა წიგნების დაკარგვის გამო ატყდა სკანდალი და ამიტომაც გადადგა ხუბუა, თუ სხვა მიზეზების გამო ვერ გეტყვით. წიგნები კი არა, უნივერსიტეტია დაკარგული. წიგნები რომ დაიკარგა, ცუდია, მაგრამ უნივერსიტეტი რომ დანგრეულია, ესაა ყველაზე დიდი კატასტროფა და მთავარი დანაშაული. არ მინდა წაქცეულ კაცზე ცუდის თქმა, მაგრამ ხუბუას გააკეთებინეს შავი საქმე და მოიშორეს. მან ლომაიას დაუჯერა და დააქცია უნივერსიტეტი. ახლა პატარა რაღაც მოუგონეს და უნივერსიტეტი დაატოვებინეს. აღნიშნავდა ბატონი პროფესორი ჯემალ მებონია ერთ-ერთ ინტერვიუში. აი, ქალბატონო აველინა, იცით რა მინდა გკითხოთ? ივანიშვილი რა გამოდის, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რან გრევაც იყო, მეცნიერებათა აკადემიის გრევა, საერთოდ განათლების სისტემის გრევა და ქართული აკადემიის აქტიური წევრი ბრძანდებოდით თქვენ და არასოდეს არ ქონიათ შეხება? ანუ არ იცოდით ივანიშვილის აზრი აი ამ გრევასთან დაკავშირებით? ხუბუა ხო მის, ერთი წუთით მე რა მინდა გკითხოთ, ხუბუა ხო მის დაფუ ძნებულ და დაფინანსებულ უნივერსიტეტში დაინიშნა ამჟამად და საერთაშორისო ძალებმა არ მისცეს ივანიშვილს საუნივერსიტეტო და სამეცნიერო სივრცეში რომ სამართლიანობა აღედგინა? აქამდე ასე გვეგონა. თვითონ არ აღადგინეს. აი, უკაცრავად სიტყვას ვიტყვი. ესე იგი, ბატონი ბიგინაშვილი უნივერსიტეტსაც გამოუყო დიდი თანხა, ესე იგი რემონტის და იმის მიზნით. სხვათასორის, მე აღმოჩნდა, შევამჩნიეთ, რომ ეს ფული რაღაცა არ ჩანს, არ კეთდება ის საქმე, რომლისთვისაც იყო გამიზნული. თენგიზ ჩემ მეუღლე მიმართა ფონდ ქართულ და აღნიშნა, რომ სადარის ეს შედეგი ამ იმის ისა და თენგის უთხრეს, რომ იცით რა არის, უბრალოდ ეზოდან გაიქურდა მასალებიო, ისე რომ მარტო წიგნის ქურდობაში ეჭვი არა გვაქვს. ეს ერთი. ვიძინაი ივანიშვილმა დიახ დააფინანსა უნივერსიტეტის აღორძინება და დიდი ფული დადო, ვერ მეცნიერს აფინანსებდა, როცა ძალიან რთული სიტუაცია იყო. არა, აი მოკლედ მითხარით, მაგრამ ხუბუამ წარმოაჩინა თავი როგორც ნაციონალების მწყვერპლი. გამიგეთ? ეს იყო ვითომ ნაციონალების. ხო, მაგრამ ქალბატონო აველინა, ერთი წუთით რა, როგორ ინგრეოდა და როგორ დესპოტურად ექცეოდა ხუბუა და როგორი წარუმატებელი რექტორი იყო და ჩვენი დედა უნივერსიტეტი დაანგრია და ჩვენი მეცნიერებათა აკადემია, ნუ ეგ ნაციონალებმა დაანგრიეს, მაგრამ შეურაცხყოფილი გაყარეს და ჩარეცხეს ჩვენი პროფესორი. როგორ ამ სათავეებთან იდგა ხუბუა და როგორ შეიძლება ახლა ამ კაცის მოტრიალება? კარგი, დაგემშვიდობებით ქალბატონო აველინა და რასაპირებთ, ესე იგი კონკრეტულად რასაპირებთ? ამწავრეთ, იმიტომ რომ აწყოთ საზოგადოებას, ვითომ არის ნაციონალური მოძრაობის მწყვერპლი. სინამდვილეში თვითონ კიდევ უარესია და მას მიერ მართული. და რა ანალიტიკური წერილი თუ მიმართვა უნდა გამოაქვეყნოთ? ჩვენ მრგვალ მაგიდასაც მოვიწევთ, ხელმოწერებასაც შევაგროვებთ და მიმართავთ მთავრობას. ესე არ დავწოლებთ ამას, რა თქმა უნდა. კარგით, დაგემშვიდობებით, დაგემშვიდობებით ქალბატონო აველინა და რა ვიცი, თუ დაგჭირდებათ ჩემი გადაცემა, დაგითმობთ ნახვამდის. დიახ, აი ასეთი უცნაური რამ ხდება საქართველოში და კონკრეტულად ჩვენ საუნივერსიტეტო სივრცეში.
ვინ არის გია ხუბუა და რა გააკეთა? კიდევ ერთხელ მიუტრიალდეთ. გიორგი ხუბუა ნაციონალების დროს დაინიშნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორად და თავისუფლების ინსტიტუტის მხარდაჭერით გახდა რექტორი. რა გააკეთა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორობისას? თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორობისას გაატარა დამანგრეველი რეფორმები, გადადგა ბარბაროსული ნაბიჯები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორის მიმართ, როცა ქვეყნის წამყვანი პროფესორა ერთ აუდიტორიაში გამოკეტა და წყლის მიღების საშუალებაც არ მისცა და ტუალეტებიც ჩაკეტეს და ყველანაირი ფორმის პოლიცია ყველა გამოიძახეს, მეც ვიყავი იმ აქციაზე და არაობიექტური რექტორი იყო, არაერთი სარჩელი შევიდა სასამართლოში და არასამართლიანი დამოკიდებულების გამო. დარღვევები ასახულია კონტროლის პალატისა და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შიდა აუდიტის მასალებში. მე მაშინდელი აბრევიატურით მოვიხსენიებ განათლების და მეცნიერების სამინისტროს. თავისი საახლობლო, როგორც ამბობენ, თავისი საახლობლო მოიყვანა უნივერსიტეტში და აი ასე. და ახლა დიდ იმედებს ამყარებს გიორგი ამილახვარმა აღნიშნა ბატონ დიტო ჩუბინიძეს მივესალმები. მოგესალმებით ბატონო დიტო. მოგესალმებით ქალბატონმა. სანამ უშუალოდ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ გადაცემაში. სანამ უშუალოდ ბატონ დიტო სიტყვას გადმოგცემდე და დაგისვამდეთ კითხვას, მე მინდა ორ გამონათქვამზე მინისტრის მივაქციო თქვენი ყურადღება. მინისტრმა ბრძანა, რომ უმდიდრესი გამოცდილება აქვსო და გიორგი ამილახვარმა აღნიშნა, რომ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის საქართველოს ისტორიაში ყველაზე მასშტაბური საგანმანათლებლო პროექტია თავისი კონცეფციით, შინაარსითა და მოცულობით. მე ასე არ მგონია ბატონო, ყველაზე მასშტაბური და ყველაზე შეუცვლელი რაც არ უნდა მოხდეს ჩვენ საგანმანათლებლო სივრცეში არის ქართველი განმანათლებლების თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაარსება. ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი მიღწევა და მე შვილობილი იმის უნივერსიტეტების. დიახ ბატონო დიტო, რა სიტყვით თქვენ აი ამ დანიშნვასთან დაკავშირებით? უბრალოდ როგორ შეაფასებთ? ქალბატონმა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. დედაქალაქში არ ვიმყოფები, სოფლათა ვარ, მაგრამ თანამედროვე ტექნოლოგიები გვაძლევს ჩვენ იმ საშუალებას, რომ რაღაცნაირად აი ჩართვის რეჟიმში გავხატოთ ჩვენ მოხდა და დიდი მადლობა, რომ ამ საშუალება მომეცით. მე ვარ გაოგნებული რა, პირდაპირ რა, აი სახტა და ვარ დარჩენილი, ისევე როგორც ქართველი საზოგადოების აკადემიური წარმომადგენლობა, აკადემიური წრეები. მე დღეს რამდენიმე ჩემ კოლეგას ვესაუბრე ამასთან დაკავშირებით და ხალხი, რომელიც ესე იგი აი რო გეუბნებით პირდაპირ, რომ ამ ხელისუფლების მხარეს დგას, პირდაპირ ამბობ ამას, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, რომ რაღაცნაირად არჩევნებში ქართული ოცნების სასარგებლოდ დაეფიქსირებინა თავისი ხმა, არის შოქშია ჩავარდნილი პირდაპირ გეუბნებით ამ გადაწყვეტილების გამო და ყველა ამბობს იმის შესახებ, რომ ესე იგი ჩვენ უკვე ვეღარ გავიგეთ. აი ეს კოაბიტაცია ეთყობა მართლა დღეს დაიწყო ქვეყანაში, თუ გუშინ დაიწყო ქვეყანაში ეს წყეული კოაბიტაცია, რომელმაც დაანგრია საქართველო, დაშალა ქართული საზოგადოება, დაანგრია და დაშალა ქართული პოლიტიკური სპექტრი, რომელიც ისედაც სულ ზღაფავდა. და მე მინდა გითხრათ ქალბატონმა, რომ საზოგადოება არის აბსოლუტურ შოქსა და აპათიაში. მე არ ვიცი ახლა ან ამ ამილახვარმა რა დაამთავრა ესეთი, და ნუ ხა ხუბუამ რაც დაამთავრა, და ხუბუა ვინც არის ეს თელმა ქვეყანამიცის, მე გუშინდელი ვიც მახსოვს ცხონებული გურამ შარაძე, აცგანსვენებული გურამ შარაძე, რომელიც ფაქტობრივად შეეწირა გია ხუბუას რექტორობას
როცა ის მიიყვანეს საქართველოს უპირველეს ალმამატერში, საქართველოს თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის გასაქცევად, აი ჭინკებმა მიიყვანეს გარყვნილმა სააკაშვილმა და კანალიზატორმა კახალომაიამ, ეგრეთ წოდებულმა განათლების მინისტრმა, რომელმაც მოგეხსენება თქვენ კარგად, რომ ბავშვი ვერ დაწერა დაფაზე, წერა კითხვის მცირედ მცოდნე კახალომაიამ, აი ამ სოროსის, რო იტყვიან, კლონმა, კლონირებულმა ვირთხამ, უფრო სწორად იქნება თუ ვიტყვით, ესენი მინდა გითხრათ, რომ სხვათაშორის არიან ცნობილი მოღალატეები, ეს გია ვოლსკი და ეს კახალომაია, ესენი მუშაობდნენ მოსკოვის ქართულ წარმომადგენლობაში და საქართველო მათ უღალატეს საქართველოს პირველ პრეზიდენტს, ზვიად გამსახურდიას, და ლომაია და გია ვოლსკი შეეკრნენ შევარდნაძეს რა, აი ამ სამშობლოს მაოხრებელ ცქირს და საქართველოს გამყიდველს. ხო და აი შემდეგ შემოატრიალეს ეს მაოხრებლები და ეს საქართველოს მოღალატეები და დაგვისვეს, მოკლედ არ ვიცი ახლა, უთორო ჩარტო ვოლსკი რაპარაკობს და სადაც გაიხედა ყველგან, ესე იგი ლომაიას აჩრდილები დაწწიან საქართველოში და მე არ ვიცი რა ახლა ჩვენ რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ, რა პერსპექტივებზე ვლაპარაკობთ საერთოდ. კაცი, რომელმაც დაანგრია დედა უნივერსიტეტი, კაცმა, რომელმაც, როგორც თქვენ ბრძანეთ, თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესურა ტუალეტში გამოკეტა და წყალი არ მისცა მრცოვან პროფესორ მასალებლებს და გრანი ქავთარიას რომ უნივერსიტეტიდან გამოაგდებ, ამ ავთანდილ არაბულს რომ უნივერსიტეტიდან გამოაგდებ და ჩემი ძვირფასი მასწავლებლები, ჩემი აღმზრდელი პედაგოგები, რომლებმაც მე აი ყველაფერი მასწავლეს, ისიც სწავლად შეიძლებოდა აი იმ დაქცევის წლებში, როცა 90-იან წლებში მე გავდი თბილის ივან ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტის სტუდენტი და ვამაყობ, რომ ცუდი სტუდენტი ნამდვილად არ ყოფილვარ, აი ეს ხალხი, ეს ჩემი ძვირფასი პროფესორი, მასწავლებლები გამოაწევეს და უნივერსიტეტი გახადეს სათხებოდ. ვაცხადებ სრული პასუხისმგებლობით. დღეს თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ეს არის სათხებო ნაცების ბუნაგი, ნაცხლისტების ბუნაგი, სადაც პროფესურის ძირითად ნაწილს, ნუ იღბრად გადარჩენილი პატრიოტები და მცოდნენი იქ არიან, თორემ ეს არის ნაცხლისტების ბუნაგი და აი ამ ნაცხლისტების ბუნაგს საფუძველი ჩაუყარეს სწორედ კანალ საქართველოს განათლების ეგრეთ წოდებულმა მინისტრმა, კანალიზატორმა კახალომაიამ და გია ხუბუამ, რექტორმა, ეგრეთ წოდებულმა რექტორმა, რომელმაც დაანგრია დედა უნივერსიტეტი და დღეს არის თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი დაანგრეული და დაშლილი. სწორედ ამის შედეგია, ქალბატონო მანანა, რომ გაივსო საქართველოს აი ესო ყველა ორღობეში გახსნილი უნივერსიტეტი, რომ სახეზე გვაქვს დღეს ჩვენ, ამ უნივერსიტეტებში ზოგან ფრანკლინის კლუბი იხსნება, ზოგან გეი კლუბი იხსნება, ზოგან უბედურება იხსნება, ზოგან რაღაცა, ესე იგი, ისეთი ნაცფაშისტური და ფაშისტური ლიბერალური ორგანიზაციები იქნება და ჩვენ ახალგაზრდობას ნელ-ნელა ვკარგავთ. მოდის უციგნურების, ნარკომანების, ქუჩის მეძავების, სამშობლოზე გულარძნილთა და ქვეყნის მაგინებელთა თაობა, რომლებიც არად დაგიდევენ და ყველაფერზე, ფოჩიან კაფეტებზე კი არა, რა ვიცი, ნებისმიერ რამეზე გაყიდიან საქართველოს და სამშობლოს. სამშობლოს ცნება მოუკლეს ახალგაზრდებს და უნივერსიტეტი დღეს ვეღარ იძლევა, დედა უნივერსიტეტი ვეღარ იძლევა იმ აკადემიურ განათლებას, რომლითაც ის ტოლს არუდებდა მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტებს და ჩვენ ხავდა ისეთი მეცნიერები, რომლებიც მსოფლიოს ნებისმიერ აკადემიურ საზოგადოებას. ჩაგერთვები, ჩაგერთვები რეპლიკის სახით. შენ მადლობა გადაუხადე ახლა შენს ყოფილ პროფესორ მასწავლებლებს და უნივერსიტეტზე თქვი, რომ უნივერსიტეტელიაო. მე მინდა შემოგიერთდე ასევე მეც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ვარ და შესანიშნავი უძლიერესი მეცნიერები მიკითხავდნენ მაშინდელ მართლმთელ მსოფლიოში ცნობილ
ხმები და ძალიან ბოლოს და ბოლოს პეტრე მელიქიშვილი პირველი რექტორი მისი დაფუძნებული პირველი ჩვენი ფაკულტეტი ქიმიის ფაკულტეტი და თუ ვინმე ძლიერი და კარგი პროფესორა იყო ყველა გაყარეს და რა გაკეთდა ხუბუას დროს კაბინეტ ლაბორატორიები ქიმიის ფაკულტეტზე ფიზიკის თუ ყველა ექსპერიმენტული დაანგრიეს დაჩეხეს მოიყვანეს მერე მანქანები შეყარეს იმაზე ქუჩაში გადმოყარეს ესე იგი მე არ ვიცი სრულ ჭკუაზე როგორ უნდა დავრჩეთ გამაგებინე დიტო აი მე რო გუშინ დავიწყე ამ გადაცემის მომზადება და რომ ვურეკავდი იცით რაც უნდა გავხდი აკადემიური სფეროს წარმომადგენლებს რო ვურეკავდი მაშინ ვინც იბრძოდნენ ზოგი ტიროდა ზოგი არ ვიცი ზოგი აი არ ვიცი გაოგნებული იყო ხალხი და მე მინდა ეს განწყობა და ეს მათი ფიქრები სულში ჩაგვაფურთხაო ხელისუფლებამო და უნდა გაიგოს ეს ამ ხელისუფლება მოაშორეთ ეგ ხუბოა მაკედან რა გერმანულ ვიღაცემა მითხრეს გერმანული კავშირებიო გერმანული კავშირები თუ გინდათ რა ალეკო კარტოზიას არა აქ გერმანული კავშირები არაერთი მეცნიერია იქ ქართველი თუ აქ მყოფი ჩვენი მეცნიერი რომელსაც აქვს ძალიან ძლიერი საერთაშორისო კავშირები რა გინდათ ეს ეროვნული დედა უნივერსიტეტის დამაგრებელი და კიდო დიტო რა მინდა იცი გითხრათ მე შიდა რეიტინგებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი მე7 ადგილზეა. მე არ მინდა არც ერთი უნივერსიტეტი. არ მინდა არაფერი ისეთი შეიქმნას, რომელიც დედა უნივერსიტეტს გადაისურის სადღაც. გეთანხმები და იმიტომ არის რეიტინგებით მე7 ადგილზე და თაც იმიტომ რომ აი თავი ილიას უნივერსიტეტი შექმნეს. ესე იგი გია ხუბუა, კანალიზატორი კახა ლომაია და ეს გარკვნილი სააკაშვილის ხელის ბიჭები იყვნენ იდგნენ იმ პროექტის სათავესთან. რომელსაც უწოდეს კოდური სახელწოდება ილია ჭავჭავაძე განათლების რეფორმირების პროექტი და ეს პროექტი ილია ჭავჭავაძე რომელიც ილია ჭავჭავაძის ფიზიკური თუ იდეური მკვლელების როიწვიან რეანიმაციას ემსახურებოდა და დღეს ჩვენ დედა უნივერსიტეტში ილიას უნივერსიტეტი ეგრეთ წოდებული ილიას უნივერსიტეტი რომელიც იდეას ილია ჭავჭავაძის იდეური მკვლელების ბუნაგია დღეს ჩვენ ხედავთ ხალხს რომლებსაც სქესი, ორიენტაცია და ყველაფერი აღრეული აქვს. ეხლა გიორგი მაისურაძე რო გეყოლება პროფესორი და თვითმკვლელი ღვთისმშობლის დამხატველი რო გეყოლება პროფესორად მოწვეული ილიას უნივერსიტეტში და ვიღაცა ერთი სულელი ქავთარაძე არის ის ტიტველი დარბის თინათინ ქავთარაძე ეგრეთ წოდებული პროფესორი ну არ ვიცი რა ბავშვები მე მგონი ფანჯრებიდან ხტებიან მაგის ლექციიდან რა ესეთი საზიზღრობები ხდება და მე არ ვიცი ახლა ხო წარმოგიდგენია თქვენ აი ადამიანი თუ არა ადამიანი ეს ხუბუა რომელიც ამ ყველაფრის სადავეებთან იდგა მიიყვანეს და ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში მიიწვიეს და რექტორად დანიშნეს არ ვიცი აი წარმოგიდგენია იცით რა მაინტერესებს გიორგი ამილახვარი, არ ვიცი მე ეთყობა ბიძინა ივანიშვილმა, ან არ იცის კი აყუბა ვინ იყო. ან და ძალიან კარგად იცის და თვითონ ჭრის თავისავე არა, როგორ შეიძლება რომ არ იცოდეს? ხელისუფლებას თუ აბარებთ ამ ხელისუფლებას და გარიგებულები ხართ ნაცებთან, მაშინ ნუ გააწვალებთ ამ ხალხს და დაანებეთ აი ამ ესე იგი ამ ფოკუსნიკობას თავი რა პირდაპირ გეუბნებით. აბა, ება ეხლა კაც თუ არჩევნების მოგება გინდა? გია ხუბუას როგორ ნიშნავ უნივერსიტეტის რექტორად კაცო? კი, მე ყველა მითხრა ბატონო დიტო რომ გუში რო ვესაუბრებოდი და დღესაც ვესაუბრებოდი არაერთ. მაშინ ადეიშვილი ჩამოიყვანონ და დანიშნონ იუსტიციის მინისტრად და გენერალურ პროკურორად და მაშინ გადააყენონ ისა რა ქვია გომელაუგური და მერაბიშვილი დანიშნონ შინაგან საქმეთა მინისტრად. ხუბუას დანიშნა დღეს უნივერსიტეტის რექტორად და ხუბუას შემოყვანა აკადემიურ სივრცეში იმას ნიშნავს რომ გამოიყვანო კოხტაკოდუა, გამოიყვანო მეგის ქარდავა, გამოიყვანო კაცების გამაოპატიურებელი თემურ უპირია, მის ხელში უკაცრავად თქვენთან დიდი ბოდიშის მოხდით, პარეზერვატივანი ხელკეთი და გაუშვა და დაერიონ ხალხს. აი ეს ნიშნავს ხუბუა დღეს განათლების სისტემაში. ვინ აკეთებს ამას? ვინ შადის ამას? ვინც ამას აკეთებს? ის არის საქართველოს მტერი. ტერია ისა
დაანებო სამფაკუსნიკობას თავი ნუგაჩვენ გვაწვალებს კაცო და ახლა მართლა ის ხო არა ვართ რა ესა ლაბორატორიის თაგვებია რა მე გუში და დღეს თუ გარიგებულები ხართ ძმაო ამ ნაციონალებთან ჩაეჭვინეთ ლოგინში და მოშორდით ამ ქვეყნიდან კაცო ვინახა თქვენ მაშინ მიშა გამოუშვან პირველ რიგში გამოუშვან მიშა ვიჩა გამოშებულიყავ ჩვენ გვენი ამათა ჩვენ ეგ არ ვიცით ალბათონო მანადა მე აბა მე ამას სხვანაირად აბა მითხარით რა ხდება ეს რა უბრალოდ ესე იგი როგორ არ უნდა გიყვარდეს კაცი შენი თავი როგორ არ უნდა გიყვარდეს კაცი შენი სამშობლო რო ხუბოა გამოიყვანო ნაგავსახრელიდან გარეც ხო ეს გარეც არის ეს გარეც არის ეს არა კაცი არ არის ეს უნივერსიტეტის რექტორად დანიშნა. იცით რა არის? მე ვისაც უკავშირდები მაგ დანიშნვის შემდეგ ეს ორი დღეა აკადემიური ისა აი ზოგიერთმა მითხეს აი ყველაფრითო ბჭხილებით, კბილებითო ვიცავდითო ივანიშვილზე თქოს და ეს რა გააკეთაო და როგორ ღა უნდა მივცე თხმაო? ქართულ ოცნებასო, არავითარი შანსებიც კი აღარ დაგვიტოვესო. მე მართლა არ ვიცი ბატონო. მე ვიცი ძალიან, მე გეთანხმებით. მე დღეს ეხლა სვათაშორის ფულთაიში გახდით და ახლა ამ უნივერსიტეტში არ ყოფილვარ და ისეთი სამშენებლო მასალების საკითხებს ვიყავ, მაგრამ ერთობ ადგილზე იმ ხალხში, რომელიც ამ სფეროს წარმოადგენს, იქაც კი მოსწრდა ყურს საუბარი ამის შესახებ. ხალხი არის გაგიჟებული, კაცო. ხუბოს დანიშნა, როგორ შეიძლება და რექტორად. ხუბოს ჭრაკების ესე იგი აბარებენ, დიტო, აბარებენ ხელისუფლებას, ხო? მე მაქვს ძალიან დიდი ეჭვი, რომ ალბათ ასე აქეთკენ მიყავთ საქმე, აბა, ეხლა როგორ შეიძლება? ეს იმას ნიშნავს ზუსტად გეუბნები წეღამ თქვით რომ წეღამ თქვი ისი რომ ესე იგი ხუბოა რომ დანიშნო უნივერსიტეტის რექტორად ეს იმას ნიშნავს რომ მერაბიშვილი დანიშნო შინაგან საქმეთა მინისტრად ბარემ მოაყოლეთ ეხლა დანიშნეთ მერაბიშვილი შინაგან საქმეთა მინისტრად და ადეიშვილი ისა რა ქვია გენერალ პროკურორად ხო აბა რა გადარჩა მეტი რა ხო და რა გამოცდილება აქვს ხუბოა აი რა გამოცდილება ასეთ უგაგრძელდა განათლების მინისტრატაც დანიშნულ ასეთ უწავიდა ხო აი რა გამოცდილება აი ამილახოში ვეკითხები განათლების მინისტრს კაცო არ მინდა რომ ეხლა აკადემიურ სფეროს წარმოადგენო ტექნიკურ უნივერსიტეტში მოღვაწეო ვიცი თქვენ მე რა ქვია ხო არ მინდა რომ რაღაცნაირად ჩართულებს გავხსნე და რაღაცნაირად აი ციტალ ხაზებს აი ბატონო გიორგი ამილახოში ვეკითხები რა გამოცდილება აქვს რა გამოცდილება აქვს ხუბოას რა დიდარიო გითხრათ დიდარიო აი ახლა გაბიტაშვილი რო დანიშნეს გენერალურ პროკურორად და რო გამოლაგდნენ რო გამოლაგდნენ და უმციკლო წარსული აქვსო თუ რა უმციკლო წარსული აქვს ადეიშვილის ხელის ბიჭი იყო და ყველა უბედურებაში არის გასრული და ამოვლებული თავიდან ბოლომდე რა უმციკლო წარსული აქვს გაბიტაშვილს დიდარი გამოცდილება აქვსო დიდარი და რისიმ დიდარი, ახლა დიდარი გამოცდილება ანუ რო დაანგრია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. მასაც ჰქონდა, რა ქვია, მარგველაშვილი რო გამოდიოდა ჩვენი პლანაკეში პრეზიდენტი გამოშტერებული, რომ დიდარი გამოცდილება მაქვს, არ მინდა ახლა ასეც ამბობდა იმას რა, ეს სულელი. იცით რა, დიტო, რას მივაქციე ყურადღება? მინისტრმა მადლობა გადაუხადა, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილს ამ უნივერსიტეტის დაფუძნებისთვის, მაგრამ მინისტრმა მადლობა არ გადაუხადა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ყოფილ რექტორს ალექსანდრე თევზაძეს. სხვათაშორის ეს კაცი პატიოსანი კაცია, მართლა ბევრი იღვაწა და მართლა ეგ უნივერსიტეტის შექმნა, ასე ვთქვა. ალექსანდრე თევზაძემ და იცით ერთი წუთით კულუარულად იცით რას ვფიქრობ, რომ ქუთაისში სტუდენტთა გამოსვლები რომ იყო, ამბობენ კულუარულად რომ ამის გამო გაათავისუფლეს ის რექტორი. ქალბატონო მანანა, იცით რაშია საქმე, ვინ პატიოსანია და ვინ გათახსილებული? ბოდიში ამ სიტყვაზე. უკვე ისი აიზილა ყველაფერი, თქვენიცი ძალიან ძნელი გამოსარკვევია. მე ვერავის ნისკარტის გამომწმენ და ადვოკატად ვერ გამოდგები, მაგრამ რომელ პატიოსნებაზეა ლაპარაკი და რაზეა საერთოდ ლაპარაკი? მე არ ვიცი ამ თევზაძეს არ ვიცნობ და მეთმა გაუმარჯოს რა თავზაძეზე. პატიოსანი კაცი თუ არის, სანთელ საქმეველი როგორ სიტყვია თავზაძეს არ დაკარგავს, მაგრამ უკვე ისი აიზილა ყველაფერი თმანეთში.
ეხლა გამოდიან და გაბიტაშვილზე რო იქნება რომ ციკლო წარსული აქვს ეს იმას ნიშნავს რომ ეხლა იმაზე თქვა რა ქვია ათს განსვენებულ რო ენა ხუთურაულზე რო თქვა როცა უმციკლო წარსული აქვსო ბატონ დიტო აუცილებლად უნდა გკითხოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც მოვიდა ქართული უცნობა ხელისუფლებაში ჩვენი აკადემიური ინტელიგენციის და სამეცნიერო წრეების ბრძოლის შედეგად მოვიდა და ისინი ამბობდნენ კულუარულად ცელდებოდა რომ საერთაშორისო ძალებმა არ მისცეს საშუალება განათლების და მეცნიერების სფეროში სამართლიანობის აღდგენის. ანუ ქუჩაში გაყრილი და ჩარეცხილი პროფესორა ვერ აღადგინა ქართულმა ოცნებამ და ვითომ ამას საერთაშორისო ძალები არაძლევდნენ ამის უფლებას. მაგრამ ყოველივე ამის შემდეგ, რაცაც ჩვენ შევხედეთ და ხუბუა დააბრუნეს, გვაქვს ჩვენ უკვე ამის ფიქრის უფლება, რომ მართლა საერთაშორისო ძალებმა არ მისცეს უფლება ქართულ ოცნებას, რომ ეს ჩარეცხილი და გაყრილი პროფესორა დაებრუნებინათ უკან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში? არა, რა თქმა უნდა, ახლა ბავშვი უნდა იყოს, ბავშვიც არ დაეჯერებს ამას. რა საერთაშორისო, რა შვაშია საერთაშორისო საზოგადოება? ახლა ისა, რა ქვია, ბაიდენმა დანიშნა ხუბუა ქუთაისის უნივერსიტეტის რექტორა, თუ იმან, რა ქვია, მაკრონი და შორცმა. ასე სულელია, რა თქმა უნდა. ამათ აქვთ ერთი საერთო წარსული, ესენი ემსახურებოდნენ ერთ იდეას. იყვნენ ერთ ნავში, იცნობენ ერთმანეთს კარგად. აფინანსებდნენ და ფულებს აძლევდნენ ერთმანეთს. და ამიტომ ერთმანეთს არ ხალატობენ რა, ბუნებრივია, ახლა ამოათრიეს ხუბუა, მე ამოათრევენ, ჩამოათრევენ ადეიშვილს და ალბათ არ ვიცი ახლა, ნუ აი რა გითხრათ. ახსნა არა აქვს ამას, ნორმალური ახსნა ამას ქალბატონმა არა აქვს. და აქვს მხოლოდ და მხოლოდ ის ახსნა, რომ რეჟიმის რეანიმაცია ხდება, ის რეჟიმი არ გასამართლდება, ეს იყო ბლეფი ყველაფერი, ტყუილი იყო ყველაფერი, მოხდა რეჟიმის ჩანაცვლება და ერთმანეთს ვერ ელებიან რა. კარგი და ბოლო კითხვა, რა განწყობა შეგიქმნათ აი ამ ფაქტმა და გაქვთ თუ არა სურვილი რომ მხარი დაუჭიროთ ისევ ასეთ პოლიტიკურ გაერთიანებას, ძალას, ლიდერს, რომელიც ასე ვთქვათ ჩვენი ყველაზე დიდი საგანძურის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გრევაში იღებდა მონაწილეობას. აი როგორ ხალხ, ნუ ცუდხასიათზე დადეკით, მაგრამ არჩევნებამდე აი რას იფიქრებ და როგორი იქნება თქვენი სტრატეგია არჩევანთან დაკავშირებით? იმ ერთი ქართული ფილმის არ იყოს, მე შემს ას წერილობით მოგახსენებთ, ორშაბათ სასაურ დასავალში დავწერ ამასთან დაკავშირებით ვრცელ წერილს, რას ვფიქრობ გია ხუბუაზე. რა შეეხება არჩევნებს, მე პირდაპირ გეტყვით რა. 1990 წლის 28 ოქტომბრისა და 1991 წლის 26 მაისის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ საქართველოში არჩევნები არ ჩატარებულა და ყველა არჩევნები არის ბლეფი და მე არცეთ მე ამ არჩევნებში მონაწილეობას არ ვღებულობ. ეს არის ჩემი პოზიცია. ინტერესით დაველოდები ბატონო დიტო თქვენს ინტერვიუს ასავალ დასავალში ორშაბათის ნომერში. ხომ? ხომ ასია? წერილი იქნება, ქალბატონო ბანანა, წერილი. წერილი იქნება, ხო? დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონ დიტო ჩართვისთვის და იმისათვის რომ დრო დაგვითმეთ. დიდი მადლობა. დიახ, აი ასეთი უცნაური რამ მოხდა ამ ბოლო ორი დღის მანძილზე და ჩვენ ტექნიკურ ჯგუფს მიმართავ, თუ შეიძლება შემოიყვანეთ შემდეგი ჩართეთ თუ არის საშუალება ბატონი დავითი. კი, მოვასწრებთ. და მეც მინდა გამოვხატო და ვთქვა ის რომ ძალიან უარყოფითად ვაფასებ, მინდა მივმართო მართულ პარტიას, ქართულ ოცნებას, გიორგი ხუბუას აღმასრულებელ დირექტორად, იგივე როგორც უწოდებთ რექტორად დანიშნვას ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში. და არ ვიცი
აი შემოგვიერთა ბატონი დავით კარკაშაძე, ფიზიკოსი, დოქტორი. ბატონო დავით, მოგესალმებით. როგორ შეაფასებდით გიორგი ხუბუას რექტორად დანიშნას პრემიერ-მინისტრის მიერ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში? ეგ მეც გავიგე, საოცარ მდგომარეობაში აღმოჩნდი, მართალი გითხრათ, იცით, გაუგებარ მდგომარეობაში აღმოჩნდი. ჩემთვის ცალსახა არის ეს ყველაფერი, იცით, და რაღაცნაირად ძალიან წყდება გული. იმიტომ რომ სამეცნიერო საგანმანათლებლო სივრცეში ჩემთვის ეს ნაციონალური მოძრაობის დაბრუნებაა, გამიგეთ რა. იცით, მთელი 10 წელიწადი დაახლოებით სამეცნიერო საგანმანათლებლო სისტემამ იბრძოდა იმისთვის, რომ შეენარჩუნებია ის მამაპაპათა და ჩვენი წინაპრების მიერ დატოვებული საგანმანათლებლო სისტემა. და ხუბუა კახალომაია და მიშა სააკაშვილი სინამდვილეში ერთ ცალსახად იყვნენ სათავეში აი ამ სისტემის ნგრევის. და ეხლა ჩემთვის ეხლა მთავარი რა არის, ხალბატონო მანანა, ანუ ჩემთვის პირადად ქართულმა ოცნებამ, თქვენ იცით ჩვენი ბრძოლის შესახებ, ქართული აკადემიის შესახებ, უნივერსიტეტის სამეცნიერო საგანმანათლებლო სისტემის, პროფესორ მასწავლებლების, მეცნიერ თანამშრომლების ბრძოლა, რომელიც ზოგი სალაროსთან გარდაიცვალა, 1500 კაცი ლუკმაპურის გარეშე დატოვეს, 40-50 წლის პედაგოგიური სტაჟის მქონე მასწავლებლები, ზოგი უბრალოდ ვერც გადაიტანა ძალიან ბერმა. ზოგი ქალბატონი მონასტერში წავიდა, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო არსებობა, ხო? აი ჩვენ გვერდით ვედექით ქართულ ოცნებას მთელი ამ ბრძოლის წლების განმავლობაში. და ეხლა ქართულმა ოცნებამ ნაციონალურ მოძრაობას ჩააბარა განათლების მინისტრი და განათლების სამინისტრო, ხო? ეგრე არის ჩემთვის, სხვა იცი ახსნას ვერ პოულობ. ჩემთვის ეს არის ცალსახა. და ქართულმა ოცნებამ მთელი ეს საზოგადოება, ჩემი თაობის პროფესორ მასწავლებლები და სამეცნიერო საზოგადოების წარმომადგენლები დაკარგა როგორც ამომრჩეველი. მე ეგეთი განცდა მაქვს ყოველ შემთხვევაში. თავისი ახლობლებით ყველა განიცდის, ეხლა ვისაც კი არ დაველაპარაკე ჩემს გარშემო, კიდევ კარგი ეს ხალხი ძალიან ბევრი მათგანი, ვინც ბრძოლაში იყო უშუალოდ ჩაბმული, ხო, კიდევ კარგი ვერ მოესწრო ამას, უახლახანს დაკრძალეთ ჩემალ მებონია. დიახ, თქვი. ბატონი თენგიზ სანაძე, სანამ ძლიერად იდგნენ თემო ნანეიშვილი, ვანო კიღურაძე აკადემიაში, მეცნიერებათა აკადემიაში წარმომადგენლები, რომლებსაც აზრი მოეკითხებოდა, სანამ შეეძლოთ, გიორგი ხუბუა აკადემიას არ გააკარეს. მერე ეს ადამიანი ნელ-ნელა აღმოჩნდა. ჩვენი დრო იწურება, ბატონო დავით. ა მე ჩემი განწყობა გითხარი, ქალბატონო მანანა, საოცარი განწყობა იყო ეს. ესე იგი დაახლოებით იცით როგორ, რომ აი პატივ შელახული სამეცნიერო საზოგადოება და პროფესორ მასწავლებლები, რომლებიც ქუჩაში დარჩნენ, არა? ქართულმა ოცნებამ ვერ მოახერხა, ხო, ბოდიში მოეხადა, ვერ მოახერხა, მადლობა გადაეხადა მათი ღვაწლისთვის, ხო, კარგი, მაგრამ ეს იყო ბოლო შეურაცხყოფა ამ ხალხს. სამართლიანობა აღედგინა, არც აღადგინეს, იმიტომ რომ თურმე ფიქრობენ, რომ გია ხუბუას მსგავსი ადამიანები ყოფილან თურმე ძალიან მდიდარი და სასიკეთო გამოცდილების. ნუ რა უნდა თქვა, მე ხუბუა
დანიშნეს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორად ადამიანი, რომელმაც სამეცნიერო საზოგადოება უნივერსიტეტის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და საბუნებისმეტყველო დარგი მიიყვანა კატასტროფამდე. ეს ადამიანი დანიშნეს რექტორად. Ну, საოცარია, იცი, ეს არის მთელი ამ საზოგადოებისთვის დამიჯერეთ რა. მთელი ამ საზოგადოებას გამოკითხეთ, დაგზანეთ ხალხი. აი ამ პატივშელახული მეცნიერები თუ არ არის აუცილებელი, აი ძველი პედაგოგები, ჩემი თაობა გამოკითხეთ. ჩვენი დრო ამოიწურა, ბატონო დავითდა. რა ვიცი, მობრძანდით ჩვენთან გადაცემაში. კი, მე ძალიან ბევრ ადამიანს დავლაპარაკე აკადემიური წრეების ბოლოს, მეც ამით დავამთავრებ, მივმართავ ხელისუფლებას. ყველა არის შოკირებული, ყველა არის შეურაცხყოფილი, ყველა არის ჩვენ ხმას ვეღარ მივცემთ. მაგათო აი ასე განაცხადეს, არა და რომ იტყვიან ყველანაირად ვეპოტინებოდითო ქართულ ოცნებასო და მოაშორეთ ეგ კაცი დამალეთ და მიაკუთვნეთ ის ადგილი თუ აპირებთ პოლიტიკაში დარჩენას, რაც ეკუთვნის და რაც დაიმსახურა და არა ის მდიდარი გამოცდილება. ჩვენი დრო ამოიწურა, მედია კავშირი ობიექტივის ეთერში, პირდაპირ ეთერში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ, მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანენა ნიკოლაიშვილი ვიყავი თქვენთან ერთად 50 წუთის მანძილზე და ჩვენ გვერთებოდნენ ცნობილი ჟურნალისტი დიტო ჩუბინიძე, დოქტორები ფიზიკის მეცნიერებათა ბატონი დავით ქარქაშეძე და აველინა დავითულიანი. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე, შაბათს გაიმეორებენ 5:00-ზე ამ გადაცემას, გვიყურეთ. ნახვამდის.